საბაგირო, საბაგირო ეს რა ბევრი ხალხი. დავითხოთ რო. ავტოსაბაგირო. დავითხოთ. ხანდა კანოსიო. იტალი. ასე ლუკიკა გაგაფრიმებო. ჩოხა გეისორი, ჩოხა, ჩოხა. ინშალა ფიხი. სამი. ჩოხა გეისორი. გადმოდი მეებიდან, გადმოდი არას მიდი. არა. სუფასე ვაიქუჩი. გადმოდი და გამოდი. არა, არა. ოჩა. გადმოდი. რა აგზელებს ეს რა? კარგი რა. ეს უფიას. და ვაკი და მოძიებები და ჩაი. და ამიერდე მე ახლა. სუაკაური არის. ისა, ედნარ, ისიც გადაიღე ედნარ, როცა გაიმარჯოს და აღებინებს. ახლა შევარდა. ოპა, ქალო. ლურც გულა, ლურცა. ლურცა გულა. გულა ლურც. ეპო, ლურცა გულა. ო. გულა ბაქსაზე. გადი და. ანა ერთი შუქა. არა უშავო. არ შეიძლება მაიწარო. ორი ხული. არა, იცეს გულა. დაგჯერ. ახა. დაასწარი. ორი ხულა, ხულა, ორი ხულა. დაგჯერ ორი ხულა და. ისწიცა, ისწიცა. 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 ისწიცა ორი ხულა. ისწიცა მაგადააგდო. ისწიცა ორი ხულა. გადი რა, გადი. ისერს ორი ქულა გაგზავნე. ისერს ორი ქულა. აი, მასე მოუშელებიო, შეიძლება რა. ქულა ტიტე. ქულა. ისერს ორი ქულა. არნა მასე დაგე. დაგე არნა მასე. ლევან ჩამოკიდებულია, შეხედე მას. ორი ქულა. გამოკიდებულია, უკვე შემიშნავია. შემშება იყო 33 წელი. დარჩენილია სამდენია. არ გააჩორო დრო, არ გააჩორო სანამ საჯარო გააჩერო. გაგზელ, გაგზელ. დარჩენილია 5 წელი. გაგზელ. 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 არა, გაგზელ. ადაგი მიწევ, ადაგი. დრო რამდენია? დრო დარჩენილია 40 წამი. 40 წამი. ამოსო იგი არისია, მაგრამ აჰა. ჩემს ამოსვაში რა. იცი დავე ბიჭო. საბადა ბიჭო. აგი. არა, არა. 3 წელია. ახლა. იცი დავე აგე ბიჭო. იცი დავე, იცი დავე. დრო არ გააჩერო. არა. არაფერი. არაფერი. გამდე აგე, ახლა აგე, 20 წამი, 20 წამი. 20 წამი დარჩა. 20 წამი. აი გააჩერო თუ არა. ორი გულა წითელს. გამდე დარჩა. 5, 4, 3, 2, 1. ბრავო! ბრავო!